ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიყო კადო მიქალაძის სახელობის პრემიის ნომინანტი. ძალიან ღელავ გამოგიტყდებით, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად მიწევს ხოლმე თუნდაც სტუდენტებთან საუბარი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამდენ ძლიერ ქალბატონთან ერთად ვარ ნომინირებული. ყველა ქალბატონს გილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს, რომ მოგვეცა საშუალება არა მხოლოდ სტანდარტული ტიპის უფლება დამცველებს ასეთ სახელს დავარქმევ, ქალებს ჩართულიყავით კონკურსში, არამედ იმ ქალბატონებს, რომლებიც ჩვენი მომიჯნავე საქმიანობებით ქალთა უფლებებისთვის ვიბრძვით. მე სამედიცინო სფეროს წარმოადგენ ვარ, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი, ამიტომ ჩემი საქმიანობის სფერო ეს არის ჯანდაცვა. მიუხედავად იმისა, რომ ჯანდაცვა და ჯანმრთელობის უფლება ჩვენ კონსტიტუციურად გვაქვს ყველას აღიარებული და თითოეული ჩვენგანის ძირითადი უფლება, სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს ამ მიმართულებით ბრძოლა და ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის ბრძოლა. მე წარმოვადგენ ორგანიზაციას, გამარჯვებულ ქალთა კლუბს, რომელიც 2009 წელს დაფუძნდა სამწუხაროდ მოგეხსენებათ 21 საუკუნეში არაგადამდებ დაავადებებს შორის ონკოლოგიური დაავადება გაცდა უკვე სამედიცინო სფეროს და სოციალურ პრობლემად იქცა. და ზუსტად აქედან გამომდინარე, ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი ქალბატონი ონკოპაციენტია, განსაკუთრებით ძუძუსკიბოს დიაგნოზით ქალბატონები, რადგან ეს დაავადება წარმოადგენს როგორც მსოფლიოში, ასევე საქართველოში იმ ძირითად ხუთეულში გარდაცვალების მაჩვენებლით პირველ ადგილზეა. მე მიხდებოდა ხოლმე ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე 2008 წელს, როდესაც საქართველოში პირველი სკრინინგის პროგრამა დაფუძნდა, შეხვედრა ქალბატონებთან და სამწუხაროდ მიწევდა აი ამ ძიმე დიაგნოზის მისთვის მიწოდება. და ეს იყო ძალიან მძიმე ჩემთვის, არანაკლებად მძიმე ვიდრე იმ ადამიანისთვის, ვისაც უნდა გაეგო თავისი ჯანმრთელობის მდგომარეობის დასკვნა. ძალიან ხშირად გამღვიძებია კიდევაც ღამე და მიფიქრია, რომ ხვალის ქალბატონი უნდა მოვიდეს და მე უნდა უთხრა. მაგრამ დიაგნოზთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია აჩვენო გზა, აჩვენო სწორი მიმართულება, დაანახო, რომ კიბო არ არის განაჩენი. და ზუსტად ჩემმა იქ ყოფნამ დამისვა მეკითხვა და მე დაუსვი ჩემ თავს კითხვა, რა შემეძლო გამეკეთებინა ამ ქალბატონებისთვის. და გადავწყვიტე, რომ იმ დღიდან, რადგან მე მომიწია იმ ადგილზე ყოფნა, მე რაც შემეძლო და არ შემეძლო უნდა გამეკეთებინა ონკოპაციენტებისთვის. ზუსტად ამიტომ დავაფუძნე გამარჯვებულ ქალთა კლუბი. თქვენ დღეს იცით, რომ სახელმწიფო საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში კურნალობას აფინანსებს, მაგრამ სამწუხაროდ ყველაზე რთული პრობლემები იწყება ქირურგიული ჩარევის შემდეგ. ეს არის ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია, ფსიქოლოგიური მდგომარეობა, ფიზიკური რეაბილიტაცია, რომელიც სამწუხაროდ არ ფინანსდება. და მე დღეს აი ამ ქალბატონებთან ერთად წლების განმავლობაში ვიბრძვი, რომ ქალბატონებმა მიიღონ შესაბამისი სამედიცინო სერვისები, მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა მათი გაიზარდოს, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, სარეაბილიტაციო პროექტები დაინერგოს. და ძალიან მიხარია, რომ სხვადასხვა ორგანიზაციების დონორების მეშვეობით ჩვენ შევძელით წელს გაგვეკეთებინა სპეციალური ვიდეო რგოლი, რომელიც ფიზიკურ რეაბილიტაციას შეეხება. და დღეს ის არის ხელმისაწვდომი საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, ყველა ქალბატონისთვის ქართულ ენაზე. და მას უკვე ეს პრობლემა არ აქვს, როგორ გაუმკლავდეს ოპერაციის შემდგომ შეზღუდული ხელის მდგომარეობას. ჩვენ ასევე გადავწყვიტეთ, რომ თბილისში ძლიერი გუნდის შემდეგ აუცილებლად უნდა გავსულიყავით რეგიონებში. და დღეს 10 წლის შემდეგ
შემაჯამებელ ასე ვთქვათ შედეგად შემიძლია მოგახსენოთ, რომ 10 წარმომადგენლობა გვყავს გარდა თბილისისა რეგიონებში. ეს არის გურიაში, ლანჩხუთი, ოზურგეთი, კახეთში, თელავი, გურჯაანი, ონი, ამბროლაური. ჩვენ ვიყავით ზუგდიდში წელს და აუცილებლად ჩამოვათ ციცინო თქვენთან, გპირდებით. ეს არის საოცარი შეხვედრები, როდესაც ქალბატონები ერთი და იგივე პრობლემით ხვდებიან ერთმანეთს და აძლიერებენ, უზიარებენ თავის გამოცდილებას და რაც ყველაზე მთავარია, იბრძვიან იმისთვის, რომ საზოგადოების ცნობიერება შეიცვალოს, რომ კიბო არ არის განაჩენი, რომ მისი განკურნება შესაძლებელია. ძალიან ბევრი მაქვს სათქველი და აი სიმბოლურად ჩვენ ძვირფასაჩუქარზე აწერია, რომ ჩვენ ყველას ბევრი გვაქვს სათქველი, თავს არ შეგაწყენთ. უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ქალბატონებს, ვინც ჩემთან ერთად იბრძვიან, ესენი არიან გამარჯვებული პაციენტები. უდიდესი მადლობა მათ იმისთვის, რომ ჩათვალეს და მე ჩამთვალეს იმის ღირსად, რომ ვიყო წარდგენილი, და უდიდესი მადლობა, რომ დღეს დარბაზში არიან და გულშემატკივრობენ.